საქართველოს მთავრობა აქტიურად უჭერს სტარტაპების განვითარებას, მაღალტექნოლოგიური და გლობალური მასშტაბის მქონე ინოვაციური პროდუქტების შექმნას. ჩვენაც საქართველოს და ჩვენ მაქსიმალურად გავაგრძელებთ ამ მიმართულებას და ინოვაციური სტარტაპების მხარდაჭერას. მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგია, რომ ხედავთ უფრო და უფრო ამაღლებული ხარისხის პროექტებს. თვითონ ფაუნდერებიც უფრო კარგად არიან მომზადებულები. კიდას ამათ ამზადებს როგორც პიჩინგისთვის, ასევე ამათ ბიზნეს მოდელებს ამოწმებს. ყველა უცხოელი ექსპერტების ჩვენი კოლეგები არიან ჩამოსულები და ისინი მზადებიათ აბასებენ ამ ფაუნდერების ტრეინინგი და კოუჩინგი და ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა ვემზადებით იმის, რომ საერთაშორისო ასპარეზზეც გავიდნენ ჩვენი სტარტაპები. ჩვენ ვეხმარებით ახალგაზრდა პროფესიონალებს, ვისაც არ აქვთ ზეთესიანი გრანტი, რადგან ის ფაზლებს მაგალითად ჩვენ არ სტარტაპებს, რათა ავითვისოთ უცხოური ბაზრები და ექსპორტზე გავიტანოთ. ძალიან კარგი გამოცდილებაა, რადგან ჩვენ ძალიან კარგი ჩელენჯინგ კითხვები მივიღეთ ჟიურისგან, რაზეც ჩვენ შეგვიძლია დავფიქრდეთ და გავამჯობესოთ ჩვენი სტრატეგიები მომავალისთვის.